სერგ სარქისიანმა ფრანსუა ოლანდს უკვე გაუგზავნა მისალოცი წერილი, სავარაუდოდ ის მალე საპასუხო მილოცვასაც მიიღებს. სარქისიანის რესპუბლიკური პარტია ისე ქვეყნის სათავეში რჩება. სომხეთის მეხუთე მოწვევის პარლამენტში ხუთი პოლიტიკური პარტია შედის. 131 მანდატიდან მართველმა ძალამ უმეტესობა აიღო. ჩვენი რეპორტაჟი ერევნიდან, სადაც წინა წლებთან შედარებით არჩევნებმა მშვიდად ჩაიარა. Სომხეთის ესკომ კვირას გამართულ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით დღეს წინასწარი მონაცემების შემაჯამებელი ოქმი მიიღო. ოქმის თანახმად მართველი რესპუბლიკური პარტია ლიდერობს, მეორე ადგილზეა პარტია აყვავებული სომხეთი. მესამეზე სომხეთის ნაციონალური კონგრესი. 5%-იანი ბარიერი გადალახეს ასევე მემკვიდრეობამ, დაშნაკ ჩუტუნმა და ორინა ცერქირმა. საარჩევნო პროცესი ტექნიკურად კარგად იყო მომზადებული. პრობლემებში კოლეგა პოლიტიკოსთა ქცევას და პარტიათა წარმომადგენლების მხრიდან უფლებამოსილებების გადამეტებას გამოყოფდი. შენიშნები ჰქონდა ამორჩევლების ზეწოლასთან დაკავშირებით. საქმე ეხება რწმუნებულებს, რომლებიც საარჩევნო პროცესში ერეოდნენ. საარჩევნო უბნები დილის 8 საათზე გაიხსნა. ერევნის ცენტრში მდებარე სკოლაში განთავსებულ მეცხრეობანს ხმის მისაცემად პირველად პრეზიდენტი სერჟ სარქისიანი მეუღლესთან ერთად ეწვია. ამავე უბანზე გააკეთა არჩევანი სომხეთ ნაციონალური კონგრესის ლიდერმა ლევონ ტერპეტროსიანმაც. ხმა მივეცი სომხეთის პროგრესს და განვითარებას. მნიშვნელოვანია, რომ ამ რამდენიმე დღის განმავლობაში პროცესები მშვიდობიანად, კანონის ფარგლებში წარიმართოს. პროგრესში ამასაც გულისხმობ. ნორმალურ არჩევნებს ველოდებით. თუ საარჩევნო პროცესი ნორმალურად წაიმართა, ჩვენ ნებისმიერ შედეგს დავთანხმდებით. მშობლიურ რაიონში მისახმა პარტია აყვავებული სომხეთის ლიდერმაც. მან ირმალსინ ჩიმოდადდა და ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი მოსახლეობა არ გავაწმილოთ. ხალხი ამაში დარწმუნებული უნდა იყოს. საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით პირველი კომენტარები უბნების დახურვამდე ცოტა ხნით ადრე ცესკოშიც გაკეთდა. უწყვეტ რეჟიმში ვაკურდებით საარჩევნო პროცესს. გამოწმეთ ინფორმაციას დარღვევათა შესახებაც. შეიძლება ითქვას, რომ არჩევნები მშვიდად მიმდინარეობს. პროგნოზის შედეგებთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას გამართლდა. ფალსიფიკაცია არ ყოფილა. ამას უფრო ელექტორატის მოსყიდვას დავარქმევთ. საპარლამენტო არჩევნები სომხეთში დასრულდა. გამარჯვებული და წაგებული პარტიების ლიდერები უკვე ხვალ თავიანთი სამოქმედო სტრატეგიის შესახებ განაცხადებენ. მართველი რესპუბლიკური პარტია, რომელსაც პარლამენტში უმრავლესობა 10 წელი ჰყავდა, ახალ პარლამენტში 4 წლით კვლავ უმრავლესობით დაბრუნდება.